აზერბაიჯანის საზღვართან სამი ქალბატონი შემოსავლების სამსახურს საკუთრების ხელყოფისთვის ადანაშაულებს. საბაჟოს მიმდებარე ტერიტორიაზე სარემონტო სამუშაოები სწორედ ამ უწყების დაკვეთით მიმდინარეობს. დაზარალებულების თქმით, საბაჟოს წარმომადგენლები მათ ემუქრებიან და კომპენსაციის გარეშე მიწას ართმევენ. Territory აზერბაიჯანის საზღვართან, რომელზეც სამუშაოები მიმდინარეობს, სამი მოქალაქის კერძო საკუთრება. სამუშაოებს კი შემოსავლების სამსახური აწარმოებს. კერძო მესაკუთრეები ვარაუდობენ, რომ აქ ავტოსადგომი შენდება. ისინი შემოსავლების სამსახურს მათი საკუთრების ხელყოფაში ადანაშაულებენ და სახელმწიფო მოხელეთა მხრიდან მუქარაძე საუბრობენ. დორეულია გამგებლის მოადგილე, იმან ასე მეთქა ერთ კენჩსაც არ დაგადებიებო. კიდე მუქარით მელაპარაკებოდა. ერთ კენჩსაც არ დაგადებიებო და ვერ ააშენებო. მუქარის შესახებ ინფორმაციას არადასტურებენ საბაჟოს თანამშრომლები. საგზაო სამუშაოები მიმდინარეობს ჩაულებები და თუ ხა დეტალები გაინტერესებს, შეგიძლიათ მიმართოთ პრეს სამსახურს შემოსავლებს. და თუ საგზაო სამუშაოები ხუს ტერიტორიაზე მიმდინარეობს? არ ვიცი, დეტალებში არ ვარ. საბაჟოს თან ახლოს მდებარე 100 კვადრატული მეტრისთვის დავე ჯერ კიდევ 2008 წელს დაიწყო. ამ ტერიტორიაზე ქონდა კვების ობიექტი, ქონდა დაკანონებული შესაბამისი საბუთების შესაბამისად, მოახდინეს ჩვენი საკუთრების გაუქმება და ამის გამო გავასაჩივრეთ. სასამართლომ დააკმაყოფილა ჩვენი მოთხოვნა და დაგვიბრუნა ჩვენი კუთვნილი ტერიტორია. სამი მოქალაქის უფლებებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტები იცავენ, რომლებიც შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლებს უკვე შეხვდნენ. შემოსავლების სამსახურში არც თვლიან, რომ საერთოდ პრობლემა არსებობს და შემოსავლად არც ამ პრობლემის მოგვარებაზე უმუშავია ვინმე. სახეზია საკუთრების უფლების შელახვა, ძალიან მუხეში შელახვა. ფაქტია, რომ იქ ადგილზე 100 კვადრატული მიწის ნაკვეთი ეკუთვნის სამ პირს, სამ კერძო მესაკუთრეს, მათ საკუთრების უფლება აღიარებული იქნა სასამართლოს მიერ. საქართველოს შემოსავლების სამსახური ამ ფაქტთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. სადავო ტერიტორიაზე სამუშაოები ამ დრომდე მიმდინარეობს.